ჩემი სკოლა, ჩემი მოსწავლეები გაგაცნოთ მათი ნამუშევარი, მათი შეხედულებები კომპლექსურ დავალებასთან დაკავშირებით. მუხრანის ნომერ პირველი საჯარო სკოლის გერმანული ენის მასწავლებელი გახლავართ. და წარმოგიდგენთ კოუჩინგის პროგრამის ფარგლებში ჩატარებული კომპლექსური დავალების დიალოგი კაფეში პრეზენტაციას. Dialogue im Café, ასე ქვია მას. საგანი გახლავთ გერმანული ენა, მეორე უცხოური ენა, კლასი მე-6. კლასისთვის ეს სწავლების მეორე წელია. კლასი წარმოადგენს ორი პარალელური კლასის ნაერთს, სულ 16 მოსწავლე მყავს კლასში, 13 გოგონა და 3 ვაჟი. კლასში არ არის სპეციალური საგამანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. სკოლა უზრუნველყოფილია მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, ყველანაირად ხელშეწყობა გვაქვს მუშაობისა, გვაქვს უცხოური ენის კაბინეტი, წვდომა ინტერნეტთან, კომპიუტერი. ახლა გადავალ უკვე თემაზე. თემა გახლდათ საკვები, ძირითადი რესურსი სახელმძღვანელო, რომელიც სახელწოდება ავიანოე, A12, რომელიც შედგება ორი ნაწილისგან, მოსწავლის წიგნი და მოსწავლის რვეული. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მდიდარია სახელმძღვანელო თავისი დავალებებით, რომელიც 4 კომპეტენციას მოიცავს. მთავარი საკითხი იყო დიალოგი კაფეში, სამიზნეცნებები, ტექსტი, სამეთყველოქმედება, ენობრივი საშუალებები. აქ მოცემული წარმოდგენილი სამი წარმოგიდგენთ სამიზნეცნებებთან და მიმართები დამუშავებულ ქვეცნებებს და ქვესაკითხებს, რომლებიც დაკავშირებულია კონკრეტულ კომპლექსურ დავალებასთან. ეს ორი შეკითხვა, საკვანძო ორი შეკითხვა წარმოადგენს კომპლექსური დავალების შესრულების ჩარჩოს და მიმართულია სწავლების პროცესისკენ. პირველ შეკითხვაში მოიაზრება ის ხერხები, რომელთა გამოყენებითაც უნდა მოხდეს მოსწავლის მიერ ენობრივი მასალის ათვისება, ხოლო მეორე შეკითხვა კი მიმართულია იქით, თუ რა ხერხების საშუალებით და რა ხერხების გამოყენებით მოამზადოს მოსწავლემ როლური თამაში დიალოგი კაფეში. კომპლექსური დავალების პირობას წარმოგიდგენთ ასეთი იყო: წარმოიდგინე საკომუნიკაციო სიტუაცია, ურნიხართ კაფეში და ძალიან ხშირად წურიათ მენიუში ირჩევთ ვის რა გინდათ და უკვეთავთ. მოიგეთ კლიენტის და მიმტანის როლები, შეადგინეთ და გაითამაშეთ დიალოგი. დიალოგში წარმოაჩინეს სად ხარ და რა მიზნით, ისაუბრე რა გიყვარს, არ გიყვარს მენიუში შემოთავაზებული სასმელ საჭმელები და მიეცით ერთმანეთს რჩევები, მიეცით, მიიღეთ შეკვეთა. გამოიყენეთ სიტუაციის შესაფერისი სამეთყველო ეტიკეტი, როლებს შეუსაბამი ინტონაცია, მიმიკა, ჟესტიკულაცია და ეცავი მახვილები. დიალოგში გამოიყენე სწავლი ლექსიკა და მოცემულია არსებითი სახელები, ზმნები, ასევე გრამატიკული საკითხი. გრამატიკული საკითხებიდან გახდა აწმყო დრო, ორი უწესოულების ზმნისა ჭამა და აღება, ბრალდებითი ბრუნვა, ასევე უარყოფითი ნაცვალსახელის გამოყენება. ნაშრომში ხაზგასმით წარმოაჩინე, რა არის დიალოგის მთავარი მახასიათებლები, თემა და მიზანი, ვინ არის შენი თანამოსაუბრე, რამდენად შეესაბამება დიალოგის მიზანს და საკომუნიკაციო სიტუაციას შენს მიერ გამოყენებული გამონათქვამები, სიტყვები და გრამატიკული ფორმები. ეს, რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინებინათ მოსწავლეებს. კომპლექსური დავალების პირველი ეტაპი, კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. ვიდრე კომპლექსური დავალების პირობას გავაცნობდე მოსწავლეებს, უგაცნობადე ილუსტრაციის საშუალებით. სახელმძღვანელოში მოცემული იყო ეს ილუსტრაცია. თემაში შეყვანის მიზნით დავიწყე გაკვეთილი აი ამ ილუსტრაციის ჩვენებით და ვთხოვე მოსწავლეებს გამოეთქვათ თავიანთი ვარაუდები, მოსაზრებები სიტუაციისა და სავარაუდო დიალოგის შესახებ. დავსვი კითხვა, სად იმყოფებიან სურათზე გამოსახული პერსონაჟები, დღის რომელი მონაკვეთია, რატომ სთავაზობს დედა ვაჟს ვაშოს. მოსწავლეებისგან მივიღე პასუხი, ეს პასუხები შეიძლებოდა მათ მშობლიურ ენაზეც მოეცო და ასეც მოხდა. შემდეგ მივაქციევინე ყურადღება ბავშვ, გადავატანინე ყურადღება მოსწავლეებს სათაურზე, ილუსტრაციის სათაურზე, რას ჭამ ან სვამ, შესვენებაზე. თვითონ მოსწავლეს და ეს შეკითხვა და მივიღე მათგან შესატყვისი პასუხი. შემდეგ
ვასმენინებ აუდიო ტექსტს, მოსმენამდე ვახსენებ მოსწავლეს მოსმენის სტრატეგიებს მოსწავლეებს, შეგნებულად ვარღვევ სტრატეგიის თანმიმდევრობას, ისინი მისწორებენ და განმარტავენ სტრატეგიის ეტაპებს. მოსმენისას ინიშნავენ უცხო სიტყვებს, ყურადღებას ამახვილებენ ბრალდებით ბრუნვაზე, რომელიც მათ უკვე შესწავლილი აქვთ. ამ აქტივობის მიზანი იყო მოსწავლეთა გამოწვევა თემაში, შეყვანა, მსგავსი აქტივობები, ემსახურება მათში კრიტიკული აზროვნების განვითარებას, ისინი აკვირდებიან, ამოიცნობენ და გამოთქვამენ ვარაუდებს. შემდეგ მოსწავლეებს ვუჩვენე ვიდეო რგოლი და დაუსვი კითხვები. ანუ გამოიცანით რა კავშირშია ვიდეო რგოლი კომპლექსურ დავალებასთან, რა იყო ნაცნობი ვიდეო რგოლში. ეს მოსწავლეება ვიდეო რგოლის ჩვენების მერე ჩვენივრად გამცეს პასუხი და რომ მათაც მსგავსი დიალოგი უნდა შეექმნათ და ნაცნობი ვიდეო რგოლში გახდათ ის, რომ იყო ლექსიკური ერთეულები, ასევე ბრალდებითი ბრუნვაც. და ეს აქტივობა კი ემსახურებოდა წინარე ცოდნის გააქტიურებას, კერძოდ ბრალდებითი ბრუნვისა და ასევე ლექსიკური ერთეულებისა. ასევე მთგვარი მოტივაცია იყო ბავშვებისთვის ამ ვიდეო რგოლის ჩვენებაც. მეორე ეტაპი ნაბიჯი პირველი ენობრივ საშუალებებზე მუშაობა. არტიკლი ერთ-ერთი რთული საკითხია გერმანულ ენაში. თემატური ლექსიკა მოსწავლეებს გავუგზავნე ონლაინ ჯგუფში და დავავალე სქესის მიხედვით დაელაგებინათ სიტყვები. მათ დაალაგეს სიტყვები, აკრიფეს ვორდში და კლასში გააფერადეს, აი შესაბამისად, და სახელმძღვანელოშიც ასეა მოცემული. მამრობითი სქესის არსებითი სახელები ლურჯფრად არის და მათაც ეს ლექსიკა ლურჯად გააფერადეს. მდედრობითი სქესის არსებითი სახელები წითლად, საშუალო სქესის მწვანედ, ხოლო მრავლობით რიცხვში მოცემული არსებითი სახელები ნარინჯისფრად. ეს მათ მიერ შექმნილი მიზნობრივი რესურსი გამოვაკარით თვალსაჩინო ადგილას საკლასო ოთახში და მთელი კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პერიოდში, როდესაც ისინი სხვადასხვა აქტივობების დროს რაღაცა შეცდომას დაუშვებდნენ, მივუთითებდი ხოლმე ამ რესურსს. შემდეგი აქტივობა იყო ორი უწესო უფლების ზმნის გაცნობა, ეს გახლავთ ესენ, ჭამა და ნემენ, და ამ დავალების ამ თეორიული საკითხის ასახვა და პრაქტიკულად ასეთი რაღაც გავაკეთე მას. დავწერე პატარა, შევადგინე პატარა ტექსტი, დაფაზე დავწერე, სადაც მეორდება და ამ ზმნების პირველი, მეორე და მესამე პირი, ხოლობითი რიცხვისა, სამი ზმნე გრამატიკას ხაზი გავუსვი ტექსტში და დავსვი კითხვა, რა განსხვავება პირველ, მეორე და მესამე პირებს შორის. ბავშვებმა, მოსწავლეებმა აი ამ თვალსაჩინოების მიხედვით, ერთგვარი თვალსაჩინოების მიხედვით გამოიყვანეს ინდუქციის მეთოდის გამოყენებით წესი და ზოგადად უყვართ მოსწავლეებს თვითონ ხოლმე წესი და თვითონ ადგენენ წესს. ეს რესურსი საბოლოოდ ასეთი სახე მივეცი ამ რესურსს და გამოკრული იყო თვალსაჩინო ადგილას მთელი მუშაობის პროცესში. გრამატიკული საკითხის ჩავთვალე, რომ საჭირო იყო ამ გრამატიკული საკითხის პირობის უცოდნაში გადაყვანა და ამიტომ ასეთი აქტივობა შევთავაზე მოსწავლეებს და მათ შეასრულეს ინტერვიუ და თვითონ მოსწავლეს უნდა გამოეკითხა კლასში სამი თანაკლასელი კითხვაზე, რა სჭამდა სვამ შესვენებაზე. ისინი აგროვებდნენ ინფორმაციას, აკეთებდნენ ჩანაწერს, ინტერვიუს დასრულების შემდეგ წრიულად დავსხედით და დავსვი კითხვა, მაგალითად, რა სჭამს და სვამს გიორგი შესვენებაზე, და პასუხობს ის მოსწავლე, რომელსაც გიორგისთან აქვს ინტერვიუ ჩაწერილი და პასუხობს მხოლობითი რიცხვის მესამე პირში, თუმცა ამ ინტერვიუ ჩანაწერებში მას გიორგისგან მიღებული პასუხი მხოლობითი რიცხვის პირველ პირში აქვს. დიახ. შემდეგი აქტივობები სახელმძღვანელოდან, ზოგადად ეს დავალებები
ისე იყო შედგენილი, რომ ყველა მიდიოდა მარტივიდან რთულისკენ და მთავარი მაინც ის იყო, რომ მათ საბოლოოდ აი ამ დავალებების შესრულების, აქტივობების შესრულების შემდეგ მათ შეექმნათ საბოლოო პროდუქტი, კერძო დიალოგი კაფეში. როგორიც იყო მინი დიალოგები კითხვა-პასუხზე, დაყრდნობით, კითხვითი წინადადებით, უარყოფითი ნაცვალსახელების გააქტიურება და მოსასმენი სავარჯიშოების შესრულება, ასევე ბოლოს შევასრულეთ, შევისწავლეთ სიმღერა, რომელსაც ქაინაფელბიტე ასეთი სახელწოდება ჰქონდა, აქ გააქტიურეს ამ სიმღერით, გაიაქტიურეს მოსწავლეებმა ბრალდებითი ბრუნვა, ასევე ინტონაციებით დახვეწეს. შემდეგი აქტივობა გახლდათ კითხვა-პასუხის შესაბამისობა. ამ პერიოდში მე თავიდანვე უნდა მეთქვა და ახლაც ვიტყვი, რომ როდესაც დავიწყეთ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა, ჩვენ ნაწილობრივად სასკოლო სივრცეში ვატარებდით პანდემიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ნაწილობრივად ონლაინ სწავლებაზე ვიყავით. და ეს სწორედაც ეს აქტივობა, კითხვა-პასუხის შესაბამისობა, გამოვიყენე ონლაინ სწავლების დროს, დისტანციური სწავლების დროს და ეს ზეპირად შეასრულეს მოსწავლეებმა კლასში, ხოლო შემდეგ ეს და გავუგზავნე მათ საშინაო დავალება დროულში ჩასაწერად, რადგან ეს ფუნქციურ სამეთყველო მოქმედება კომპლექსური დავალების საბოლოო პროდუქტისთვის იყო საჭირო. ზუსტად ის ფრაზები იყო, შესაბამისობა უნდა მოეძებნა და აი აქ კი წარმოგიდგეთ მოსწავლეთა ნამუშევრებს, ჩემი მოსწავლეების ნამუშევრებს, ძალიან შემოქმედებითად უდგებიან ზოგადად ჩემი მოსწავლეები და ამ მუშაობას ვაძლევ ამის სრულ თავის უფლებას. მათი როეულები ესე ლამაზად არის გაფერადებული. აქ სამი ნიმუშია, სამი მოსწავლის ნიმუშია, ერთმა აი ამ სახით მოგცა კითხვა და შესაბამისად იმფრად პასუხი, ამ მოსწავლემაც მთლიანად გააფერა და კითხვა პასუხი, ამან კი მესამე მოსწავლემ კი ლაბირინთებით მოგცა შესაბამისობა, კითხვა პასუხის შესაბამისობა. შემდეგ გახლავთ ნაბიჯი ეტაპი მეორე, ნაბიჯი მეორე, პროდუქტის შექმნა და პრეზენტირება. ეს ეტაპი რამდენიმე აქტივობას მოიცავდა. კერძოდ მოსწავლეებმა როლური თამაშისთვის თავად შექმნეს კაფეს მენიუ, შექმნეს ფულის კუპიურები, ასევე საჭმელები, აი ეს მერე გამოიყენეს როგორც საჭმელი მის მაგიდასთან მისატანად და გაივარჯიშეს ასევე მენიუს გარშემო კითხვების დასმაში. საბოლოო პროდუქტის წარდგენის ეტაპის მოახლოების წინ საჭირო ჩავთვალე და ცოდნის მობილიზების მიზნით ხელახლა ვუჩვენე მოსწავლეებს ვიდეორგოლი, რომელიც პირველ გაკვეთილზე ვაჩვენე, მაგრამ ახლა მივეცი სხვა ტიპის დავალება. მოსწავლეებს ტიტრები უნდა ამოეწერათ ვიდეორგოლიდან და შეძლების დაგვარად მიეწერათ ქართული მნიშვნელობები. მათ იცოდნენ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დავალება იყო თავიანთი საბოლოო პროდუქტისთვის. და აქ ორი მოსწავლის ნამუშევარი წარმოგიდგინეთ. შემდეგი ახლავთ უკვე სამუშაო ჯგუფების შექმნა. თემატიკიდან გამომდინარე, თემატიკა მოგეხსენებათ, იყო საჭმელი, სასმელი, საკვები ზოგადად და ამიტომ ჯგუფები უნდა შემექმნა და ასეთი დავალება შევთავაზე: What drinks to gernes, ნიშნავს რას სვამს სიამოვნები და შევქმენი, უნდა ყოფილიყო კოკა-კოლის, წვენის, მინერალური წყლის და ყავის ჯგუფი. მოსწავლეებმა მათ მიერ დასახელებული საყვარელი სასმელის მიხედვით მოსწავლეების დავა ჯგუფე ამ მათ მიერ დასახელებული საყვარელი სასმელის მიხედვით და შესაბამისად მივიღე ეს ჯგუფები: კოკა-კოლის ჯგუფი და ეს მოსწავლეები იყვნენ ამ ჯგუფში გაერთიანებული, წვენის ჯგუფი და ეს მოსწავლეები მინერალური წყლის, ყავის შესაბამისად. შემდეგი ჯგუფის წევრებთან ერთად შევადგინე დიალოგის გეგმა და ჩამოვწერე მათ დაფაზე და ბავშვებს, მოსწავლეებს უთხარი, რომ აი ეს
ფაილი გამოეყენებინათ თან მიმდევრობაც დაეცვათ მივეცი სრული უფლება. აი აქ ფოტო და ვიდეო მასალა მაგ გამოყენებული მოსწავლეთა ყველა მშობლის ნებართვა მაგ ამ ვიდეო მასალის თუ ფოტო მასალის გასაჯაროებისა. ასე რომ ახლა წარმოგიდგენთ როგორ მუშაობდნენ ჩემი მოსწავლეები ჯგუფებში, აი თვითონ შექმნეს, დაწერეს დავალების ერთად შეიმუშავეს ტექსტი, გაინაწილეს როლები, როლი უნდა ყოფილიყო ორი კლიენტის და ერთი ოფიციანტის, დაწერეს როლების შესატყვისი ტექსტები, გაიარეს რეპეტიციაც. აი, ახლა კი წარმოგიდგენთ იმ ვიდეო კოლაჟს, ზოგადად მოგეხსენებათ 4 ჯგუფი იყო შექმნილი, რადგანაც ვერ მოვასწრებდით ყველა ჯგუფის ცალ-ცალკე ჩვენებას, ვიდეო კოლაჟში გავაკეთე ამ როლური თამაშისა დიალოგი კაფეში და მოხა შემოგთავაზებთ, მოგასმენინებთ. What's the news to? Ich nenne eine Pizza. Ein Stück von deiner Tochter. Ich mag Kuchen, Birne und Banane. Ich mag Pflanze nicht. Was möchten Sie essen? Ich möchte einen Hamburger. Guten Appetit. Dankeschön. Der Schulz gachlaut. Ai am Präsentatsiis shemdeg musavleba nabijnabich აღწერეს მუშაობის პროცესი და ეტაპები, ისაუბრეს ხელის შემწყობ, ხელის შემშლ ფაქტორებზე, რა გამოუვიდათ, რა არ გამოუვიდათ და რამდენად რთული იყო მათთვის ამ დავალებაზე მუშაობა. და ისაც აღნიშნეს, რომ აი ეს ამ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის შემდეგ კერძო დიალოგის წარმართვა და გათამაშება მათ დაეხმარებათ მსგავს სიტუაციაში თავი გაართვან მსგავს სიტუაციას. ერთმანეთით შეაფასეს მოსწავლეებმა. მეც მივეცი მოსწავლეებს უკავშირი, ზეპირი უკავშირი, გარდა ზეპირი უკავშირისა მივეცი გავაკეთე განმავითარებელი წერეთილი კომენტარი, შეფასება მათი სოლო ტაქსონომიის რუბრიკის დახმარებით. აქ მოცემულია აღწერილობა თითოეული მოსწავლის ნამუშევრისა, რა გააკეთა მოსწავლემ, რა დასკვნა გავაკეთე ამის საფუძველზე და მივეცი ასევე კომენტარი და შესატყვისის რჩევა მოსწავლეს. ეს გამომდინარეობს კომენტარი, რა თქმა უნდა, გამომდინარეობს აღწერილობიდან. დიახ, ამაზე რა თქმა უნდა დრო არ გვაძლევს საშუალებას, რომ მე დაწვრილები წავიკითხოს და ახლა შეჯამების სახით მინდა გამოკვეთო ჩემს რეფლექსიაში ორი საკითხი. ეს გახლავთ მესამეთაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვა ჩემს საკლასო ოთახში და კომპლექსური დავალება დადებითი მხარეებით და გამოწვევებით. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მესამეთაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესი ჩემს კლასში წარმატებით მიმდინარეობს. მთავარია სწორად მივიტანო მოსწავლეებამდე კომპლექსური დავალება და მიზნობრივად დავგეგმო თითოეული ნაბიჯი თუ აქტივობა. არ ვარ დროში შეზღუდული აქტივობების შერჩევაშიც თავისუფალი ვარ, ვცდილობ ეს არც თუ ისე მარტივი პროცესი არ იყოს მოსწავლეებისთვის დამდგუნველი. ჩემს მოსწავლეს არ აქვს შიში იმისა, რომ ვერ გაართმევს თავს კომპლექსურ დავალებას, რადგან ყველა რთულ დავალებას საკლასო ოთახში ვასრულებთ, ხოლო შედარებით მარტივ დავალებას შინ შესასრულებლად ვაძლევ. ეს მათ ურთულებს უფრო უმარტივ ეს მაპატეთ სასწავლო პროცესს, უფრო მეტად ჩართულები არიან სასწავლო პროცესში და მეც სურვილს უქმნის სხვა ახალ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისა. თავარია მაინც რომ შეუქმნათ მოსწავლეებს მოტივაცია. ახალი თემის დაწყების წინ ჩემი მოსწავლეები ყოველთვის მეკითხებიან, ხომ ვიმუშავებთ კომპლექსურ დავალებაზეც. ძალიან მნიშვნელოვანია ნაბიჯ-ნაბიჯ წინარე ცოდნაზე დაყრდნობით მოხდეს ახალი ცოდნის კონსტრუირება. მოსწავლე
ეს უხდება თეორი არამარტო თეორიული ცოდნის არამარტო პროცედურულ ფორმაში გადატანა, არამედ მათი პირობისეულ ცოდნაში გამოყენება, ანუ ტრანსფერი და სწორედ ამ კონკრეტული და კომპლექსური დავალების მთავარი მიზანიც ის იყო, რომ ეს როლური გათამაშებით მიღებული გამოცდილება გამოიყენონ მოსწავლეებმა რეალურ სიტუაციაში. ახლა რაც შეეხება გამოწვევას, ეს გახლავთ დაგეგმა, რომელიც გამოცდილებას მოითხოვს, ამიტომ თითოეული ნაბიჯი თუ აქტივობა ისე უნდა დავგეგმო, რომ ეს ყოველივე მიზნობრივი იყოს და არ დავკარგო დრო. ასევე ზოგადად უცხოენის შესწავლისას ყურადღება ექცევა შესატყვის წორ გამოთქმებს, ინტონაციას და მახვილებს, დისასიურმა სწავლებამ მკვეთრად გამოკვეთა ამ გამოწვევებზე მუშაობის აუცილებლობა. ეს იყო სულ ჩემი გამოსვლა. მოგისმენთ კითხვებს, მოგისმენთ და შევეცდები გიპასუხოთ. დიდი მადლობა, ქალბატონ თამელა, გთხოვთ კოლეგებო, თუ ვინმეს კითხვა გაქვთ, გვაქვს 5 წუთი კითხვა პასუხისთვის. მოგესალმებით, კითხვა არა მაქვს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კოლეგას. მართლა საინტერესოდ წარმოგვიდგინა კომპლექსური დავალება. წარმატებას ვუსურვებ. მადლობა, მადლობა, მადლობა. შეიძლება? Კი, რა თქმა უნდა. იგივეს თქმა მინდოდა მეც. ეხლა მივხვდი თუ როგორ უნდა ატვირთო ეფექტურად სლაიდშოუზე შენი ნამუშევარი. მადლობთ, ქალბატონო თამილა. მადლობა დიდი, მადლობა დიდი. შეიძლება ვთქვა? დიახ, გისმენთ, ქალბატონო ხათუნა. ძალიან მომეწონა ვიდეო რგოლი, ქალბატონო თამილა, და ამას გამოვიყენებ მეც შემდგომ ჩემ კომპლექსურ დავალებებში. მადლობა დიდი. მადლობა. კიდევ თუ არის კითხვები? მაშინ ორი სიტყვას დავამატები. მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ, მართლაც ჩანს თუ რა შრომა გაწეული შედეგის მისაღწევად, იკვეთება მასწავლებლის გონივრული დაგეგმარება მთელი ამ სასწავლო პროცესის, თუ როგორ უნდა განხორციელებულიყო მუშაობის პროცესი, რათა მიგვეღო საბოლოო პროდუქტი. კარგად ჩანს ის ინტერესი, რასაც იჩენენ მოსწავლეები, რაც განსაკუთრებით აღსანიშნავია და ძალიან მომეწონა. ის რომ მოსწავლეებს აინტერესებს, მთავარი მიზეზი და მიზანიც ამ კომპლექსური დავალებების დანერგვის საკლასო ოთახში ხომ სწორედ ეს არის, რომ მოსწავლეებმა ხალისით შეასრულონ ის დავალებები, რასაც მასწავლებელი საკლასო ოთახში თუ მის